ერთი იტალიური მშვენება უნდა გაჩვენოთ. Lamborghini Diablo C30 საუბილო ვერსია არის. 12 ცილინდრიანი 5707 კუბური სანტიმეტრი, 525 ცხენის ძალა აქვს და 333 კილომეტრია ტოპ სპიდი. ნახეთ რა ლამაზი არის, ეს რა არის ჩემ. ეს რა სილამაზეა. ახლა აქედან გაჩვენებთ. ასე. გამოვაჩინოთ. ახლა უკან ხედი ნახეთ. რა სიგიჟეა ეს რა არის. ეს ხდება ტურინის ავტომუზეუმში. საიტზე როგორც წავიკითხე, 16 ევრო ეწერა შემოსვლა, ბილეთის ფასი. მაგრამ დღეს არის ორშაბათი დღე და რაღაც დღეები არის, აი მაგალითად მუზეუმებში არის უფასო. და დღეს დაიმთხოვ ისე, რომ უფასოდ შემოვედი აქ. ვინც ტურინში იმყოფებით და არ იცით ამ ადგილის შესახებ, შეგიძლიათ მოიძიოთ ტურინის ავტომუზეუმი, აი ესე ჩაწეროთ. მხოლოდ ეს არის და ამოგიგდებთ აი ამ მისამართს და შეგიძლიათ მოხვიდეთ ძალიან მარტივად. მეტროთი 2 ევრო ღირს ერთი გზა. აი რა სილამაზეა, გამოვაჩინე ხა. ფარები, ცხვირი გამოვაჩინოთ. ესე დეტალები. ძალიან ლამაზ ხდის. აი, ნახეთ. პორტიანი დისკები, ეს გვერდიდან. რაღაც საკუთარი ფერი აქვს. ეს სალონი. ეს ძრავი ნახეთ რა მხელა ძრავი აქვს. მედია ჩანს რაღაც მაინც. აი. ფარები. აი. პირველად მაქვს შეხება ამ მანქანასთან. ულამაზესი რამეა, ულამაზესი. მონსტრი არის პირდაპირ გაგებით რა. გვერდზე კიდე თანამედროვე Lamborghini Murcielago არის. აი შავ. როგორ მოუხდა სიმნელეში თეთრი ფერი? ხო, ეს.